ძალიან მომწონხარ. მეც. გადმოდი რა ჩემთან. მართლა? ო, სარკე არა გაქვს? არა, მე ისედაც ლამაზი ვარ. მაკიაჟი როგორ წავისვა? ვისაუზმოთ? კი, მე შვრიის ფაფას შევჭამ ან ავოკადო ტოსტს და ყავას. მე შაურმა გამოვიძახე. ჩემი პირსახოცი რატოა ასეთი სველი? მე მეგონა ახალი იატაკის სტილოა. ჩემი სახის დასაბანი რა მალე დამთავრდა. ერთი კვირის წინ არ ვიყიდე? უი, მე შამპუნი მეგონა. ნახე რა სასაცილო ვიდეოა. ნახე ძვირფასო, სარკე გიყიდე. აუ, რა ლამაზია. ეს შენ. მე კიდე სახლი დავალაგე. დარჩა მხოლოდ ფარდები. მოხსენი რა გავრეცხო? ფარდებს რეცხოვენ?